Zurara Mishvili, pianisti, musikosi, pedagogi, Georgi Kapanadze, dasartqami instrumenti, Misha Khoshikiani, kontrabasi. Mogesalmebit. Mogesalmebit. Da kalbatoni Marina Chikhladze aris uko chventan studiashi, proektis avtori da vsaubrob zalyan mishnelovani aktsia, sakonkhodo aktsia konsertis shesakheb, romelits 4 mayis aris konservatoriashi dagegmeli klassikidan jazur improvizatsiamde. Da storit es ikneba chveni saubris mtavari tema. Das du musst gut zu ihr Busi. Bus setz mal jetzt an. David Rebemitirom, Sarah Mushito, Pisan, Damit Quadam, Prost, Rem Shido, Pisan, Studiashi. Madlov Tromoguitsuet. Mizani, Rashim Dumareops, Mizani Aris Mashirom, Nicher Tatsleti, Ogersane, Patromelitsaris, Pactiurat, Quernis, Sam Shuenisebis, Arvdelis, Azogado, Organizatia. Am nicierta atletchi arian arachueulebrivi bavshvebi rogorc qovltvis dasabamidan 1915 წლიდან დღესაც და ამ არაჩვეულებრივ ბავშვებს ძალიან ბევრ მათგანს არ აქვს აბსოლუტურად არანაირი საშუალება იმისი რომ იმ ის გარდა რაც ნიჭიერთა ათლეტის პედაგოგიური დაუზოგავი შრომით ისინი იღებენ მათ სოციალური პირობები ჰქონდათ მოწესრიგებული ფაქტია რომ საჭიროა აუცილებლად შეიქმნას სასტიპენდიო ფონდი რომელიც რა თქმა უნდა ამ ბავშვებს ახლა ყველა პირობას და ყველა სოციალურ პრობლემას ვერ მოუხსნის, მაგრამ გარკვეულწილად ეს არის პირველი შემთხვევა, ეს არის პირველი აქცია, რომელიც რაღაცა შემოსავლის შემდგომ დარწმუნებული ვარ, ეს ისეთი ნიჭიერთა აწლდის ისეთი დაწესებულება, რომლებიც ძალიან შეკრულები არიან, მიუხედავად იმისა, რომ ისინი უცხოეთში მოღვაწეობენ და საქართველოში მოღვაწეობენ, ისინი ყოველთვის იღწვიან იმისთვის, რომ კარტეხილებიდან გამომდინარე ამ ნიჭიერთა აწლედის დღევანდელი უკიდურესად გაჭირვებული მდგომარეობა მოაწესრიგონ. ზუსტად ამისი მიზანი არის საქველმოქმედო კონცერტი, რომელშიც მონაწილეობას მიიღებენ, ეს ხაზგასმით უნდა იყოს ნათქვამი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გულდაწყვეტილი ადამიანი გვეკითხება, რატომ ჩვენ არა მხოლოდ და მხოლოდ ნიჭიერთა აწლედის კურსდამთავრებულები. მე და ზურაც ხოთი. და აი დღეს იმ აფიშაში ვინც არიან მოხსენიებულები, ძალიან ბევრს რა თქმა უნდა მოუნდება ამის შემდეგ და ზუსტად მთელი აზრი ეს არის, რომ ამ პირველმა აქციამ განაპირობოს აქციების განსაკუთრებული ისა რა ქვია. ხო ეს იყოს პირველი შემთხვევა და შემდეგ ამას მოჰყვეს მსგავსი აქცია კონცერტი. რა თქმა უნდა, ეს საქართველოსში და თბილისის მასშტაბით, თორე ნიჭიერთა ათლეტის კურსდამთავრებულები საზღვარგარეთიდან ძალიან ბევრ გვარდავა სახელები, ბიზაბათიაშვილი, ნინო გვეტაძე, აი არ ვიცი ახლა ვინმე არ გამომჩეს, ამიტომ ჯობია შევწყვიტო. არ გამომჩნდა ნამდვილად, იმიტომ ისეთი რაოდენობა ნიჭიერთა ათლეტის. რა თქმა უნდა, იღწვიან, ყველაფერს აკეთებენ მატერიალურ ტექნიკური ბაზის გაუმჯობესების თვალსაზრისით, მაგრამ ამ ეტაპზე სოციალურად დაუცველ სხვადასხვა რეგიონებიდან ჩამოსულ სტუდენტებს ჭირდებათ აუცილებლად თვიური რაღაცა განსაკუთრებული შემოწირულობის სახით, რომ შეიკრიბება სტიპენდია. ეს არის მე ხაზი გაუსვა, მე და ზურაც მუსიკალურ აზრს ერთად სწავლობდით და მართლა ეს არის სამომავლო მომავლის რაც მუსიკალური მომავალი ისახებოდა იყო ტექნიკუმებში და გამორჩეული იყო მუსიკალური აწლედი და იქ სწორედ აწლედის ტერიტორიაზე მეხუთე სართულზე ცხოვრობდნენ რეგიონებიდან ჩამოსული სასულიერო ინსტრუმენტებზე დამკვირვებლები ბავშვები, რომელსაც სტიპენდიებიც ჰქონდა საცხოვრებელში ფულსარი ხდიდნენ და ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ არ უნდა მოხდეს წყვეტა. იმიტომ რომ ჩამოდიოდნენ ძალიან ბევრი ადამიანი რეგიონში, მარტო თბილისზე დაფუძნებული არ იყო და ქონდა საშუალება ეცხოვრა. გაძლიერებული იყო რეგიონებზე. ასეთი ბავშვებიდან აღმოცენდა და შეიქმნა ესეთი გვარები, როგორიც არის ბიძინა კვერნაძე, როგორიც არის სოსო კეჭაყმაძე, როგორიც არის ხლა არგამბესოსო ბარდანაშვილი, ზურაბ ანჯაფარიძე, რომლის ქალიშვილი ასევე ამერიკელ შეერთებულებიდან ეთერი ანჯაფარიძე ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ხელი შეუწყოს მან ანალოგიურ სკოლას ნიუ-იორკში ჩაუდგა სათავეში. ერთ-ერთი მოთავეა, ანალოგიური ტიპის სკოლა შეიქმნა. ფაქტია, რომ ეს სკოლა მოსავლელია როგორც სათუთი, განსაკუთრებული, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ანალოგებს ქმნიან რუსეთში, ამერიკის შეერთებულ შტატებში და ჩვენთან, საბედნიეროდ მხოლოდ ეხლა სახელმწიფოს პრიორიტეტულ გეგმაში არის ჩასმული და
ნიჭიერ დააწლედი მიუხედავად იმისა, რომ იმ ტერიტორიაზე აღარ იქნება და უშანგი ჩხეიძის ქუჩაზე გადავა, იქ პირდებიან, რომ უკვე დაწყებულია საბედნიეროდ, რომ იმედია, რომ არ გაგრძელდება უკიდეგანოდ, წელიწად ნახევარ, ორ წელიწადში უკვე შევლენ ბავშვები გააგრძელონ სწავლა და უკვე სრულ კომპლექსში, სადაც იქნება უკვე აუცილებლად გათვალისწინებული აი ის ინტერნატის ფორმა, რაც მოადრე. რა თქმა უნდა. რაც არის აუცილებელი, აი ზურასთან მინდოდა სწორედ მეკითხა, ხა ზურა იმის გარდა რომ თვითონ შესანიშნავი მუსიკოსია, აქვს უდიდესი პედაგოგიური ღვაწლი საქართველოს ჯაზის განვითარებაში და მართლა ისეთი მუსიკოსები და თვითონ მინდა რომ აი მოგვიყვეს თავის უნიჭიერეს მოსწავლეებზე, რომელმაც თქვენი ორი ნიჭიერი და ეს ორი ადამიანი და ასევე ბექაზე ჩეგვილე გულაპარაკოთ და შენ ბევრი ყავს, რომელიც მართლა როგორც კი ზურას ხელი ეხება, მირონცხებულები ისარიან. რაც ეტყობა მეც მიმართლებს ისეთი ბავშვები მოდიან ჩემთან. ეხა ბექაზე რა უნდა ველაპარაკო, ეხა ბექაზე უკვე გასაგებია უკვე. თელი მსოფლიო ლაპარაკობს და ჩემის ალბათ აღარ ჭირდება და უფრო ეხა მე რაც მაწუხებს სულ რომ აი ეს მომავალი თაობა რომელიც ნიჭიერი არის და რომელსაც უნდა ხელი შეწყობა. ანუ ამ ხელი შეწყობაში გულისხმება ის, რახან ჯაზი მაინც ამერიკული მუსიკა არის, იქ არის სამშობლო. და ამ ბავშვებმა რაღაც პერიოდის შემდეგ უკვე რაღაც განათლებას რომ მიიღებენ, იმ მინიმალურ პროფესიონალ დონეს რომ მიაღწევენ, აუცილებელია მათი სწავლის იქ გაგრძელება. ეხლა მაგით აი პაპუნა შარიქაძე, რომელიც მეორე ბლოკში გამოვა, პაპუნა საბედნიეროდ უკვე სექტემბერში მედის ბერკლის კოლეჯში მოიპოვა თლიანი დაფინანსება თავისი ბოსტონში. კამდე გიორგი მიქაძე. გიორგი მიქაძე უკვე დაამთავრა და ახლა მახეთეს გულოს მუსიკში ჩააბარა, როგორც მე ვიცი ნიუ-იორკში. საფუძვლიანი განათლების შედეგად. და ეს პაპუნა მიდის და ახლა ეს მომავალი თაობა კიდე ყავს ერთი გიტარისტი ლაშა დეისაძე, მომავალი, რომელსაც უნდა მოიწვიოთ აუცილებლად, რომელსაც ჭირდება ხელი შეწყობა, მიშა ხოშიკიანი და გიორგი კაპანაძე ჩემობატონო. კონტრაბასზე უკრავდა და დასაწყამზე და დასაწყამზე უკვე იხილეს აყურებლება და ნუ ესე იგი ეს აცილებს თქვენ რომ საუბრობდით იმ ფონზე, ეს არის აუცილებელი და მე ვფიქრობ რომ არა მხოლოდ აცილებში, ყველა მუსიკალური და საერთოდ ყველა სასწავლებელში უნდა იყოს ნიჭიერთა ბავშვებისათვის რაღაცა დახმარება, რომ შეძლონ სწავლის გაგრძელება თუ სჭირდება სხვა ქვეყანაში, რომ ყველანაირი ხელი შეწყობა, თუ კი ვინმე სჭირდება, ეშჭირდება მომავალ თაობას. აუცილებლად ჩვენი ქვეყანა დადგეს ფეხზე და იყოს უფრო ძლიერი, ხო? ამაზე დიდი, რა ვიცი მე, ვინ რა უნდა გააკეთოს. ნავსობი არ გვაქვს, მაგრამ გვაქვს ნიჭი. გვაქვს ნიჭი. გიორგისთან გადავა, პატარა გიორგისთან შეკითხვით, რატომ არის შენთვის მნიშვნელოვანი ამ პროექტში მონაწილეობა და ზოგადად, ანუ როგორ ხარ, როგორ ემზადები ამისთვის? ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს ნიჭიერთა წლების მოსწავლე ვარ, უკვე 3 წელია. და ვემზადები, რეპეტიციები გვექნება. პასუხის გებლობა დიდია, ბუნებრივია. აბა რა. ნერვიულობაც ალბათ არის ახლა ამ ყველაფერს. ასეთი მაღალი რანგის მუსიკოსების გვერდით რომ ერთ სცენაზე დგომა ნამდვილად დიდი პასუხი. შეიძლება მინდა გითხრათ რომ დიდი დიდი და ნერვიული. აფთაი, როცა ნიჭიერი არის, ეხლა მე არ მინდა ესე ვილაპარაკო, მაგრამ იმას ის მოყვება რაღაცა აქვს. თავდაჯერებულობა. თავდაჯერებულობა თავიდანვე მოძდეს იმისი, რომ აი იცის, რომ აი რაღაცა ის კი არა რომ ამპარტავნობაში არ გადასდის, მაგრამ ნუ აი რაღაცა აქვს უკვე. დაკვრის დროს ეს ნერვიულობა ნამდვილად არ ეყობოდა. აა, მუსიკაზე, მუსიკაზე ფიქრობ. მუსიკაზე ფიქრობ. დავეთანხმები ბატონ ზურას და როდესაც იმპროვიზაციის ჟარზე მიდგა საქმე და ჩვენ და შეგვერჩია, არიან ნიჭიერთა ბავშვები, მაგრამ ეს უკვე სხვა ნიჭია კიდე, როდესაც დემოკრატიულ ჯაზში გინდა რომ შენი თავი მოშინჯოს, განსაკუთრებული ნიჭიერება. ხო, რა, ძალიან გაგრძელებათა აქვთ ეს. აი, რა მინდა რომ ვთქვა, რომ ხა კონტრაბასი საკმაოდ რთული ინსტრუმენტია და ძალიან გამიხარდა, რომ ახალგაზრდა ვნახე კონტრაბასით ხელში, ეს იყო ფანარძე, როცა პირველად მოვისმინე და უჟღერს ინსტრუმენტი, რაც მნიშვნელოვანია. დიდი რა უნდა გითხრათ, ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ერთი რამდენი ხანია? Ну, 3 წელი, მე 3 წელი. მე 3 წელია საერთოდ პირველად აიღო ინსტრუმენტი. შენ წარმოიდგინე ხა, შეიძლება ის როგორ ხდება მაგის ინსტრუმენტის ბავშვობა? უნდა აი სამჯერ ფორტეპიანოზე უნდა და უცად გადავწყვიტეთ რომ კონტრაბასი უნდა და რატომ იღეს გადაწყვეტილება უცად აა რა წვეტა კონტრაბასი რატომღაც მე გადავწყვეტ სოზორი მეგა დავწერე ხო იმიტომ ეხა უნდა და პიანისტი გამფთარიყო და ეხა მე რო შევხედი ამასახში პიანისტი გესმის ზუსტად ხდება ხო და რაღაც გადასწორი გადა და სწორი გამოგვიდა რა აღმოჩნდა ეს კონტრაბასი რაც გუთ ორი სიტყვა გითხარ ნუ
ჩემი ინსტრუმენტია როგორც. აი შემეშალა. გადაწყვეტილი რომ ჩვენ შენი მომავალი როგორ წარმოგიდგენია შენი მუსიკალური კარიერა და როგორ გინდა რომ გაგრძელდეს? მარტო ჯაში. და საქართველოს თუ საქართველოს ფარგლებს გარეთ? გააქვს რაღაცა პროგრამა მაქსიმუმი, რომლისკენაც ნელ-ნელა მიდიხარ? კი, სავარაუდოდ.